ოცდაათი წუთია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. აღმოჩნდა, რომ ყველას ერთი ქალი გვიყვარდა. ასე გამოეხმაურა წლევანდელი საბას ლაურეატი რუსუდან რუხაძე ლიკა ქავჟარაძის გარდაცვალებას. არასოდეს არ ყოფილა სოციალური ქსელი ესეთი ლამაზი, როგორიც დღეს გახლავთ, რადგან ყველა განურჩევლად აზიარებს ლიკა ქავჟარაძის ფოტოებს. ლიკა ქავჟარაძის ცხედარი გუშინ აბაშიძის ქუჩაზე საკუთარ საცხოვრებელ სახლში იპოვეს. გარდაცვალების მიზეზის დასადგენად დაწყებულია გამოძიება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მსახიობს ხელზე დაზიანებები არ აღენიშნება. მე ნანიკო არხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მე ვარ თამთა გაზაშვილი, ვნახოთ კიდევ რა თემები გელოდებათ ხუთშაბათის იმედის დღეში. თამაში ძალიან დიდი ხანი და 3 საათი დამავიწყდა. ზიანი, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებს მოაქვთ. აფერხებს თუ არა გაჯეტების ინტენსიური მოხმარება, მეტყველებას და რა კავშირი აქვს მოზარდის შიშებთან საშინელებათა ჟანრის საბავშვო ვიდეოების და ფილმების ნახვას. ფსიქოლოგის რეკომენდაციები რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. ყოველწლიურად მსოფლიოში ქრონიკული C-ჰეპატიტის ფონზე განვითარებული გართულებებით იღუპება დაახლოებით 500,000 ადამიანი. 45,000 ადამიანმა C-ჰეპატიტი უკვე დაამარცხა. 90,000 ადამიანმა კი არ იცის, რომ ვირუსის მატარებელია. როგორ უნდა ჩაეწეროთ და რას ითვალისწინებს ელიმინაციის ახალი ეტაპი ნახეთ იმედის დღეში. გზასიმინდის ყანიდან ევროპის ჩემპიონატამდე. And a gold medal for Georgia, Ramas Silagaba. 18 წლის მარტვილელი ბიჭის დაუჯერებელი ისტორია იმედის დღეში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. მაყურებელმა ახლა ნახავთ წელი ანონსი იმედის დღის. შესაძლებელია ჩვენ ყველა თემაზე საუბარი ვერ მოვასწროთ, ვეცდებით გავიხსენოთ ლიკა ქავჟარაძე. ლიკა ქავჟარაძე გარდაიცვალა, ქალი, რომელმაც სილამაზის სტანდარტი დააწესა. 12 წლის იყო პირველად, როდესაც კინოში გადაიღეს, თუმცა მისთვის საბედისწერო და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანიც ნატრის ხეში მარიტას როლი გამოდგა. ნიკოლოს უმრავლესობისთვის მისი პირველი ფილმი ნატრის ხე, თუმცა 1972 წელს თეიმურაზ ბაქრაძემ მოკლემეტრაჟიან ფილმში გადაიღო ლიკა ქავჟარაძე. ეს იყო მისი პირველი ფილმი. იქ ის 12 წლის იყო. თუმცა როგორც ნიკოლოზმა აღნიშნა და ასევე თავად ლიკაც ამბობდა, რომ სწორედ მარიტა იყო მისთვის საბედისწერო როლი, ნატრის ხეს დიდი პოპულარობა მოყვა. მაშინ 15 წლის ვიყავი. დასაწყისში სასიამოვნო იყო მახსოვს სკოლაში, როცა სასადილოში ურიგოდ მიშვებდნენ. სხვადასხვა ღონისძიებისთვის ბილეთებს უფასოდ მაძლევდნენ, ქუჩაში მცნობდნენ. ნატრის ხის შემდეგ თითით საჩვენებელი ვიყავი. აი ეს ის არის, ვინც ვირზე იჯდა. რატომღაც ყველა ვირზე ჯდომის ეპიზოდს იხსენებდა. მქონდა ისეთი პერიოდი, როცა ქუდითაც კი დავდიოდი, რომ ხალხს არ ვეცია. ამას ამბობს ლიკა მარიტას როლზე. 14 წლის ვიყავი პირველად შეყვარებული. პაემანი არ მქონია. ცალმხრივი გახდოთ ჩემი სიყვარული. მოგვიანებით კი ბევრი თაყვანისმცემელი მყავდა. 14 წლის ის ამბობს, რომ ბევრი თაყვანისმცემელი მყავდა, მას მთელი ცხოვრების განმავლობაში ყავდა ბევრი თაყვანისმცემელი, თუმცა სულ რამდენიმე წლის წინ ლიკა ამბობს, რომ მე ვერც დედის მიტოვება შევძელი თავის დროზე და ვერც ჩემი შვილის. ჩემ შვილს ახლა თავის ოჯახი აქვს და სხვაგან ცხოვრობს, დედა აღარ არის და მე მარტო ვარ. ნანიკო, მე წეგან დასაწყისში ვახსენე, რომ ესეთი ლამაზი სოციალური ქსელი არ ყოფილა, იმიტომ რომ ყველა აზიარებს და მართლაც ერთი ჩამოყოლა არის დიდი სიამოვნება, რომ ნახო ესეთი სილამაზის ქალი, რომელსაც მე მგონი ანალოგი არ ყავდა მსოფლიო კინოში. მე გეთანხმები და აქვე მაქვს საშუალება წავიკითხო ლევან უჩანეიშვილის გამოსათხოვარი წერილი, რომელიც სწორედ დღეს გამოქვეყნდა სოციალურ ქსელში. ჩემო ლიკა, მაპატიე, ყველას აპატიე, საქართველოს აპატიე, ვერ მოგიარეთ, მარტო დაგტოვეთ, მიგატოვეთ, გვაპატიე რომ დაგივიწყეთ, ხელში არ აგიყვანეთ, შენ საოცნებო სამყაროში არ წაგიყვანეთ, შენი შეხების ღირსი არ ყოფილვართ, არავინ არ ყოფილვართ, შენი სილამაზის ღირსი საქართველოც კი არ არის. გვაპატიე რომ შენს ნატრის ხეზე გამგმული ოცნება სამწუხაროდ არ ასრულდა. გვაპატიე რომ შენ სამწუხაროდ ვერ კითხულობ, ძალიან წვრილად წერია. მაყურებელი ახლა ხედავს ამას. სევდა წრემლი, სიცივე და ქარი, ყოველთვის ჩარაზული კარი, ჩემო ლიკა მაპატიე, ყველას აპატიე, საქართველოს აპატიე. ეს ეხმაურება ლევან უჩაინეიშვილი ლიკა ქავჟარაძის გარდაცვალებას და ახლა ერთი კადრი მინდა ბუჩვენო მაყურებელს, სწორედ ლიკა ქავჟარაძე და ლევან უჩაინეიშვილი ცეკვავენ აქ, მოდი ერთად ნახოთ.
ჩვეულებრივი რეჟისორი რაფაელ გასპარიანი, ფილმი გადაღებული 1982 წელს. ცხადი ეს არქივია, ფილმს ჰქვია ზაგატკა კუბაჩინსკა. მე მგონი ნანიკო თამთ არსებობს მდენ ადამიანები, რომელთა გარდაცვალებაც არც ერთ ლოგიკას არ ექვემდებარება და ლიკა კაჟარზე ყოველთვის დარჩება რაღაცა სილამაზის სიმბოლოდ და მშვენიერების, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანია ჩვენს რეალობაში. ნამდვილად ეს არის სილამაზე, რომელსაც დრო დაინდობს და რომელიც ყველა ჩვენგანის მეხსიერებაში დარჩება და არა მარტო ჩვენგანის შთამომავლობას ემახსოვრება მოსასწავლად დაუჯერებელად ლამაზი და არა მარტო ფიზიკურად ლამაზი იყო, ძალიან ლამაზი ადამიანი იყო და სამწუხარო რომ ის გარდაიცვალა. ახლა ნიკოლოს დაუბრუნდეთ ჩვენ ტრადიციულ იმედის დღეს, ხუთშაბათს რა ხდება ახლა ჩვენ? ხუთშაბათია ტრადიციულად თიკა წერეთელი შემოგვიერთდება სასარგებლო რჩევებით მშობლებისათვის, ასე ქვია მის რუბრიკას და მოდით ერთად გავიგოთ რა როგორ ზიანს აყენებს ჩვენ შვილებს თანამედროვე ტექნოლოგიები, ფილმები, მულტფილმები, რომელსაც ისინი უყურებენ, საშინელებათა ჟანრი. მოკლედ ამ ყველაფერზე თიკა წერეთელი ისაუბრებს. თიკა, მოგესალმებით. მოგესალმებით, კომპიუტერი თანამედროვე ეპოქის ნაწილია და ჩვენ ამას ვერ გავექცევით, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რა დოზით, რა ასაკიდან არის შესაძლებელი ბავშვი დაუმეგობრდეს კომპიუტერს და რამდენ ხანს შეიძლება დარჩეს კომპიუტერთან და გაჯეტებთან. ასევე ვისაუბრებთ მის სასარგებლო თვისებებზეც. ახლა კი ვნახოთ გამოკითხვა, მე ბავშვები გამოვკითხე და ვნახოთ რას უყურებენ ისინი და რითი ერთობიან, როდესაც კომპიუტერთან სხედან. YouTube-ზე ვარ ხოლმე ძირითადად და უყურებ ხოლმე ვიდეოებს. მე ვთამაშობ Need for Speeds, Minecraft-ს, ასევე GTA 5-ს და Assassin's. არ ვთამაშობ კომპიუტერებს, იმიტომ რომ ჯერ ჩემთვის აკრძალულია. მიყვარს მე აი გოგოებს რო კაბებს ვაცმევ, პრანჭავ, ტორტებს რო ვაკეთებ. Far Cry ქვია ერთ თამაშს. მანდაც იგივეა, ოღონდ დინოზავრები არიან, ძველი დროა. და მანდაც შემშინებია პირველად რო უყურებ, მაგრამ აღარ შემეშინდა. თამაშებში რაღაცა ბევრი არ მომწონს, მაგრამ უფრო YouTube-ში შესვლა მომწონს და რაღაცებს ყურება. ძირითადად უფრო სოციალურ ქსელებში ვარ. მომწონს თამაში 2-3 ბოქსია. იმა ცოტა საშიშია 4 წელზე მოდ ბავშვებისთვისა. შიგნით ბევრი სისხლებია. არც კომპიუტერი არ მაქვს და ბუქში ჯერ ნოუთბუქში ჯერ აღზარულია თამაშები. როცა ჩემი დეიდაშვილებს უყურებ როგორ თამაშობენ და თუნდაც ბიჭურ თამაშებს ამ მანქანებზე და იმებზე მეც მიინდება და არის ხოლმე რაღაც გამონაკლისები, როცა ვთამაშობ. GTA 5-ში მაგალითად შეგვიძლია ყველაფრის გაკეთება, არის მისიები, რომლებიც უნდა შევასრულოთ და სხვა რაღაცებიც არის მოსეთები. რეალობას ძალიან გავს, გრაფიკა აქვს კარგი. ადამიანები გამოდიან, იარაღი გაქვს და ესვრი. და ამაში არავის არ შეეშინდება, ჩვეულებრივ ატარებ მანქანას. ამ თამაში მომწონს, რომ მანქანა არჩევ როგორი მანქანა გინდა. ჩემი საყვარელი მულტფილმის გმირებიც არიან. აი ცოტა უცნაურად მიქცევიან და ბრაზდებიან ერთმანეთზე. მიახავს ასეთი ვიდეოები, მაგრამ არ მომწონს უფრო. ერთხელ ანუ დაწასული იყო და ვითამაშე ძალიან დიდი ხანი და 3 საათი უნდა დამავიწყდა. მე კომპიუტერულ თამაშებს უთმობ დღეში 1 საათს. აი ასეთია ჩვენს ბავშვობაში ჩვენ ეზოში ჩასვლას გვიკრძალავდნენ ხოლმე დიდი დოზით ახლა კიდე მშობლები ეხვეწებიან ხოლმე ჩადიშვილო კი ბაკ პოზიციაში ვარ ნამდვილად თუმცა მე ძალიან ბევრ პლუსს ხედავ ამ გაჯეტებში აუცილებლად არის გაჯეტებში პლუსი მაგრამ ისე როგორც ყველაფერში ზომიერებაა საჭირო და იმის შესახებ თუ როგორ დავიცვათ ზომიერება და როგორ მოვიქცეთ ბავშვებთან მიმართებაში როდესაც ისინი ხდებიან უკვე კომპიუტერებთან და ზოგჯერ არიან უმართავები აი ამას რომ არ შედეგი რომ არ მივიღოთ უკვე ჩვენს ეთერში ისაუბრებს ფსიქოლოგი თამარ ფაცაცი ეს ჩერის კუთხიდან ჩაგვერთვება
ჩერი ამჯერად გვთავაზობს ხსნადი ყავის ფართო ასორტიმენტს, აი მოემართება ჩვენსკენ ქალბატონი თამარი. ალბათ მე მგონი დღეს მე ოპოზიციაში ვიქნები თქვენთან ჩვენ არა ვართ ოპოზიციაში, ჩვენ ვართ ჯანსაღი მოხმარების მოგესალმებით. ნანიკოს შვილის და ჩვენი შვილების ასაკირო განსხვავდება, ალბათ შეიძლება მაგიტომაც ვართ განსხვავებულ პოზიციაზე. მოგესალმებით. თამარ, რა რისკებთან გვაქვს საქმე, როდესაც დიდი დოზით არის ბავშვი გაჯეტებთან და კომპიუტერთან? პირველ რიგში ყველაზე ადრეული რისკი, რომელთან შეიძლება იყოს დაკავშირებული, არის მეტყველების განვითარება. როდესაც პირველი დრო, როდესაც ბავშვს აძლევენ ჩვენს და რა ასაკში აძლევენ პირველად? როდესაც შეუძლიათ უკვე ხელში დაჭერა. მე ყველაზე ადრეული მინახავს 6 თვის ბავშვი. მასში არ შეუძლია რაღაცებზე კნოპკებზე დაჭერა, მაგრამ თვითონ smartphone-ის ჭერა შეუძლია ხელში. თუმცა დამეტავოთ, რომ 8 თვის ბავშვი უკვე ისე შედის და გამოდის. უკვე თავისით манипулირებს. ხშირად ამბობენ, მშობლები ჩემი შვილი ისეთი ნიჭიერია, ყველაფერი უცებ აიხარიათ ეს, ძალიან უხარიათ ხოლმე, მაგრამ გასაგები არ არის. არ არის გასახარებელი ნამდვილად, იმიტომ რომ ბავშვს ეს რეალურად მშობელთან კომუნიკაციას უცვლის. ანუ როდესაც ჩვენ უნდა ვესაუბროთ ბავშვს, მასთან თვალით კონტაქტი დავამყაროთ, ანუ ბავშვი სწავლობს ჩვენთან ურთიერთობით, ჩვენთან შეხებით და არა smartphone-თან კომუნიკაციით, კომპიუტერთან კომუნიკაციით. ანუ მას არ აქვს იმის აუცილებლობა, რომ უპასუხოს smartphone-ს ან კომპიუტერს და შესაბამისად პროგრამები სადაც გეპასუხება მაგრამ მაინც ვერ შეცვლის ეს მშობელთან კომუნიკაციას და ერთადერთი რასაც ბავშვი აკეთებს ეს არის თითით რაღაცების ცაცული რა უნდა გააკეთოს მშობელმა მაგალითად ჩემს მეგობრებს ყავს დაახლოებით იმ ასაკის 12-13 წლის შვილები რამხელა წლილოა და ვერასოდეს ვერ მიხვდები მათ ოჯახში თუ ბავშვები ცხოვრობენ იმიტომ რომ ორივე სხედან აი ასე სადილობენ აი ასე ბანაობენ და აბსოლუტურად არ არის წუთი გარდა იმისა, როცა ძინავთ რომ მობილურს არ. ეს არის პრობლემა თითქმის ყველა ოჯახში უკვე. ანუ პატარებშიც კი ჩემი არის 7 წლის და უკვე გვაქვს ეს პრობლემა. პატარა ჩანარს გავაკეთებ. სწორედ აი ამასთან ურთიერთობით ჩემმა შვილმა იმხელა განათლება მიიღო და მას ისეთ თემებზე აქვს ინფორმაცია, რომელსაც ვერც მე ვერ მივაწოდებდი, ვერც საშუალო სკოლა და ვერც 200 რეპეტიტორი რომ ამეყვანა. შენ გაგიმართლა, შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაციაც ნახოს, რომელიც არ უნდა. მე მგონია რომ ყველა ბავშვი ისინი არა მარტო თამაშობენ, არამედ ინფორმაციას პრობლემა არის, რამდენ დროს ატარებს ბავშვი კომპიუტერთან. ეს უტყუარი არის, რომ დადებითიც არსებობს ამაში, ვერ ვიტყვით გადაჭრით, რომ ეს აბსოლუტურად ნაუგზაოდ, უბრალოდ ზომიერების დაცვა არის აუცილებელი. ეს არის კონტენტი, რასაც ვაწოდებ და შინაარსობრივი მხარე. ანუ პატარობაში 2 წლამდე კატეგორიულად ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ არ გავაკაროთ ბავშვი. შემდეგ რა დოზით? 2-დან 5 წლამდე ეს არის 1 საათი მაქსიმუმ. სასურველია რომ განაწილდეს ვთქვათ 9 საათი დღისით, 9 საათი უფრო მოგვიანებით, მაგრამ არა ძილის წინ. არა ყვების დროს ბავშვთვის ყვება არ უნდა ასოცირდებოდეს smartphone-თან. ანუ ეს ბავშვები ძალიან ადვილად ამყარებენ ასოციაციას კავშირებს. ცდილობენ გაართონ და ისე ბავშვი საჭმელს ჭამდეს რაღაც ჯანსაღ გარემოში, ხშირად შეგვიმჩნევი ალბათ რომ შევდივართ რესტორანში, კაფეში, ალბათ ჩვენს გაგვიკეთებია იგივე, რომ ბავშვი ოღონდ წყნარად იჯდეს, ოღონდ ვინმემ რამე არ თქვას, რომ ჩვენ ძელი შვილი ყავს და არ შევაწუხოთ გარშემომყოფები და ვაძლევთ smartphone-ს, იჯდეს წყნარად და ჩვენ კომფორტულად ვიჯდეთ. მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ 21 საუკუნეა გაჯეტების არ ვიცი ალბათ ერა არის, ამის გარშე ფაქტობრივად ცხოვრება შეუძლებელია. აქ ვყიდულობთ, აქ მეცადინეობთ, აქ კომუნიკა, აქ ვთხოვდებით, აქ მოყავს ცოლები და რატომ უნდა აუგზავნოთ ბავშვს? თუ კი ბავშვი 24 საათი ჭამს, რომელი ჯობია ჭამდეს 24 საათი და იქ ხარჯავდეს ენერგიას თუ იჯდეს და ინფორმაციას იღოს. ნანიკო, აი ეს შეიძლება კონტრარგუმენტს ვეთქვა, ეს ხომ უკონტროლო სივრცეა ინტერნეტი და უკონტროლოა მასივარი, უკონტროლოა ეზო. ნანიკო, ხალხ ბავშვები თვითმკვლელობით ამთავრებენ ზოგადად. ერთ მაგალითს, მაგალითად, ჩემ შვილს შეხვდა ვიდეო, რომლის შემდეგაც ჰქონდა სერიოზული პრობლემები, ვერ იძინებდა შეეშინა. მიუხედავად იმისა, რომ მას არ აქვს ეს საშიში თამაშები და YouTube და ასე შემდეგ. YouTube-დან უბრალოდ, როდესაც საბავშვო არხზე ვიყავით, ამოაგდო ისეთი ვიდეო, რომლის ნახვის შედეგად უბრალოდ შიშები დაეწყო და სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, ეს ხო ზიანია. კონტრარგუმენტი ერთი, ქართული ზღაპარი არის ერთი, რომელსაც რეკლამის შემდეგ მოგიყვებით. მოკლედ, სწორედ ამ ზღაპარს მე არ ეძინა ჩემს ძალიან ბევრი წელი და ვცდილობდით რომ გაგვერკვია რატომ. ნამდვილად იყოს, ახლა რეკლამაზე გავდივართ და ამ თემებზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს რეკლამის შემდეგ.
ინტერნეტში ძალიან დიდი ხანი და 3 წელი უნდა დამავიწყდა. ზიანი, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებს მოაქვთ. აფერხებს თუ არა გაჯეტების ინტენსიური მოხმარება, მეტყველებას და რა კავშირი აქვს მოზარდის შიშებთან საშინელებათა ჟანრის საბავშვო ვიდეოების და ფილმების ნახვას. ფსიქოლოგის რეკომენდაციები რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. გზას იმინდის ყანიდან ევროპის ჩემპიონატამდე. And a gold medal for Georgia. Silagaba. 18 წლის მარტვილელი ბიჭის დაუჯერებელი ისტორია იმედის დღეში. იმედის დღე პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას თიკა წერეთელი სასარგებლო რჩევები მშობლებს, რა უფრო სახიფათოა თანამედროვე თამაშები თუ იზღაპრები, რომელსაც მე მიკითხავდნენ, მაგალითად, ერთი ბარტყი გადმომიგდე თორემ, ცულს მოვიდან ცუნცულასა, ხელეცოს და წალდუნასა, ხეს მოვჭრიდა ხეს ძირსასა, შენ ჩეკჭამდა შეისუსასა. მე ვტიროდი მთელი ბავშვობა. ჩემი შვილი შოქში იყო ამაზე და ეგონა რომ მეც უნდა ჩავუგდო ვიღაცას თავისი თავი, იმიტომ რომ მეც დედა ვარ და შვილია და ამას ვერაფრით ვერ იჯერებდა. იმედი საშინელი რაღაცა. და მანანას ის რა ქვია ქურდი რომ პარტერში უნდა მოეძებნათ და ერთხელ მე აღმოჩნდი ის ქურდი და რამხელა ტრამვა მივიღე, ნუ ეს რა 1000 უბედურება იყო ადრე, მაგრამ ეგ იმას ხომ არ ნიშნავს რომ დღესაც უნდა გავიმეოროთ ჩვენ ეს ყველაფერი. ხო, ეს არ უნდა გავიმეოროთ, რა თქმა უნდა. მაგრამ დღეს მე მინდა ვისაუბროთ აუცილებლად ინტერნეტში გავრცელებულ ვიდეოებზე და ეს არა მხოლოდ ვიდეოებია, ერთგვარი სერიალია ბავშვებისთვის, ყველა ასაკის ბავშვებისთვის. ეს შეიძლება ნახოს 1 წლის ბავშვმაც და გაჩერდეს, გაუთავებლად უყუროს და მოთხოვნილება ქონდეს. ესეთი ცნობილი გმირები შეიძლება იყვნენ სრულიად სახეშეცვლილ ფორმებში. მე რაც ვნახე, ჩემთვის ძალიან შემაწწუნებელი. ნამდვილად მაყურებელი ახლა კადრში ხედავს და ეს არის საშინელი ვიდეო, უშინაარსო ძალადობის შემცველი, რომელსაც ჩემი ახლობლის შვილები 24 საათის განმავლობაში ითხოვენ და ეს არის ნამდვილად ძალადობის შემცველი ვიდეოები. რომ უყუროთ ამ ვიდეოების ციკლს აღშფოთდებით. ხო, აი ქურდობის წახალისება, მე რაც ვნახე, ხო, ბევრი რა თქმა უნდა ვერ ვნახე, მაგრამ ქურდობის წახალისება, ძალადობის წახალისება, ეს იყო დარტყმა, წაქცევა, უბედურება. ადვილად შეიძლება რომ ბავშვმა მიიღოს. აი ამ შესაძლებლობები არის ესენი. თან მოდი ვიდეო ისაუბრებთ ბარამბოს კრებულზე დაკმატიჟებთ მარგალიტი და გავაგზავნოთ საუბარი. დიახ. ესე იგი, მთავარი ამ ვიდეოების ხიბლი რაში არის? ბავშვებს უყვართ სპაიდერმენი, უყვართ ელზა, ეს მათი საყვარელი მულტფილმები არის, ვიცით? კოჭი პეპა. კი ბატონო. და რა არის ახლა მთავარი ამაში ერთ ვიდეოში მოქცეული არის. ჯერ ის სწრაფად იცვლება კადრები, რაც ბავშვს ვიცით რომ უყვარს ძალიან. არის მუსიკა, არის ეს ფერადი კოსტიუმები. ფაქტიურად ერთ ვიდეოში გვაქვს ყველაფერი ერთად, რაც ბავშვს ძალიან სიამოვნებს. ამ ვიდეოების ყურებაში მათ გამოეყოფათ ენდორფინი, რაც არის სიამოვნების წყარო. კი ბატონო. და კიდევ უნდათ, ანუ ერთგვარი ნარკოტიკის შემცველი არის ეს ვიდეოები. ანუ მარკეტინგულად გამართულია ეს ვიდეო. კი ბატონო, ანუ სპეციალურად რა თქმა უნდა და რო შეხედოთ აქვთ მილიონობით ნახვა. ანუ რო და ბავშვს ხედავს რომ ამას უყურებ და გონია რომ ბავშვს რაღაცა პრობლემა აქვს, მაგრამ როგორც კი შეხედავ ამ დედალებს ვიდეოში, ეს მილიონებზე ადის. შესაბამისად, ყავს ამ ვიდეოებს თავისი მარკეტინგის ჯგუფი უკან, რომელიც ამაზე მუშაობს. და აი ამ ქცევების გამეორების ალბათობა რამდენად დიდია, მე უკვე რეალურ ცხოვრებაში ბავშვები რასაც უყურებენ. შესაძლებელია რომ მოხდეს რაღაც დუბლირება, ანუ ამას არ გამოურიცხავთ, იმიტომ რომ ბავშვები ძალიან ადვილად სწავლობენ თავისი როლური მოდელებისგან. აბა რა უნდა ვქნათ? მაგრამ ზღაპარს ხო მორალი აქვს ზოგადად. ამ ვიდეოებს აქვთ რაიმე მორალი, ის მიხედვით შესაძლებელია რაიმე ისწავლო. არა, ანუ პოზიტიური რაღაც კონცეფცია რეალურად, რასაც მე უყურებ, არ აქვს. მაგრამ ჩვენ ზოგადად ამ სუპერგმირებს ბავშვები როგორც როლურ მოდელებს უყურებენ, მათგან ანუ გმირები არიან ისინი და პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ამ გმირებს კონფლიქტის მოგვარება თუნდაც არა ამ ვიდეოებში, ფილმებშიც, ვიდეო თამაშებშიც ყოველთვის კონფლიქტის მოგვარება ხდება აგრესიით. და კეთილი იმარჯვებს ბოლოს? კი, კეთილი იმარჯვებს, მაგრამ კი, ეგ თავარია, მაგრამ ყოველთვის კონფლიქტი მაინც აგრესიით გვარდება და ეს აგრესია ყოველთვის არის დაჯილდოებული. კი ბატონო, სიკეთით, მაგრამ ახალისებული კი ბატონო, მაინც არის აგრესია საბოლოო ჯამში. ანუ ეს იმდენად ბუნებრივი პროცესია უკვე რომ ჩვენ მაშინ დათვიც შეიძლება იყოს ასე. კი ბატონო, მაშინ დათვიც რაღაცა პოზიტიურია თითქოს, მაგრამ აი სადღაცა ყველგან არის ეს აგრესიული მომენტები ჩადებული. აბა რა უნდა ვქნათ? აი როგორ უნდა აღავზარდოთ ჯანსაღი შვილი, ხო არ გამოვამწყდეთ? არა, რა თქმა უნდა,
მოგეძალვა არ არის გზა რა თქმა უნდა. ჩხიკვთა ქორწილს აღარ უყურებენ. რომ ჩაუდგენ მაინც აღარ დისნეი მაგალითად ალბათ უფრო მაღალი ხარისხის ნაწარმი არის, ნამუშევარი, რომელზეც მუშაობს ათასობით ფსიქოლოგი და ეგ კი არა, პრინცესების სტერეოტიპის დარღვევაც კი დაიწყო უკვე დისნეიმ. ჩვენ ახლა უკვე ვიცით, რომ აბსოლუტურად სხვანაირი ქალი ყავს დისნეის სხვანაირი გოგონა, რომელიც არის უფრო ძლიერი, უფრო დამოუკიდებელი და ასე შემდეგ. სიუჟეტსაც აქვს ალბათ ყველაზე დიდი მნიშვნელობა. სიმბა თუ გვიყვარს არის ჰამლეტის კარგაზე ტრანსფორმირებული ტექსტით გაკეთებული და რაღაცას უყურებ ტრაქტორი და კასრი რო ელაპარაკებიან ერთმანეთს და პირი აქ და წვირი იქ შეგეშინდება. თამარ, ასევე ძალიან პოპულარულია კიდე ვიდეო, სადაც ბავშვი ხედავს თუ როგორ ხსნის სათამაშოს მისი თანატოლი და ამასაც გაუთავებლად უყურებენ და აქ ერთი შეხედვით მავნებლური არაფერი არ არის, მაგრამ რა შეიძლება უარყოფითი შედეგი რა შეიძლება მივიღო? ანუ აქაც იგივენაირად შინაარსობრივ მხარეს იმდენად დატვირთვა შეიძლება არ ქონდეს, ანუ აქ რატო არის ეს სიამოვნება? აქ მოლოდინის მომენტი, რომ აი ხა ის გაიხსნება, იქიდან რაღაც ამო. ზუსტად ისეთი სათამაშო შეიძლება მას ქონდეს. ეს იგივე მომენტია, ბავშვი რომ მისდევს თანატოლს, რომელსაც ზუსტად იგივე სათამაშო აქვს, რაც მას, მაგრამ მაინც ის უნდა, რომელიც სხვას აქვს და შეიძლება იმაზე იჩხუბოს. მე მგონი ეს ძალიან ჩვეულებრივი მომენტია ნებისმიერი ბავშვის ცხოვრებაში. კი ბატონო, ანუ ეს საგანგაშო არ არის, რომ ეს ვიდეოები მას მოსწონს, მაგრამ აი ესე დოზა, რა დოზით უყურებს. 2 წლამდე როგორც თქვით, სასურველია საერთოდ არ ვაყურებინოთ. შემდეგ უბრალოდ უნდა ვაკონტროლოთ რამდენი ხნით უყურებს ამას. და იგივენაირად ეს სიამოვნება ანიჭებს ამ ვიდეოების ყურება, მაგრამ აი პრობლემა ის არის, რომ არ თავდება ეს ვიდეოები ძალიან დიდი რაოდენობით არის. ამიტომ ხო, იმდენ საკეთებენ და შემოსავლის წყაროა ძალიან ბევრისთვის. მე ვკითხულობის სტატია, სადაც ეწერა, რომ ჩვენთვის ეს არის, რომ ვინც აკეთებს ამ ვიდეოებს, ძირითადი შემოსავლის წყარო საერთოდ აღარ მუშაობთ, ანუ სათამაშოების წარმოებლები მათ უხდიან თანხას, პირდაპირ უგზავნიან უფასოდ ამ სათამაშოებს და ბავშვებს დაბადების დღის ცენტრებში როდესაც მიდიხარ და ეკითხებიან, რომ აი ვინ გინდათ დაგახვედროთ, აი თუ გადაიხდი რაღაცა სერვისი ესეთი, ჩამოგიყვანენ ვიღა დუტას ან ანიკოს ან ვიღაცა. ყველას უნდა მადონებში. ყველა ითხოვს 90% აი რასაც თქვენ ახსენებთ ამ ძალიან დარე ხარისხის ვიდეოების ავტორებს და უნდათ რომ აი იმ ადამიანებს და იმ ძალიან პოპულარები არიან ყველგან. ანუ ეს რაც მინდა ვთქვა ვიდეო თამაშებზე და ასე შემდეგ, არა მარტო smartphone-ებზე არის ლაპარაკი, ტელევიზორიც იგივე, ანუ screen time, ყველაფერი ეს არის მაქსიმალურად შეზღუდული პატარა ბავშვებიც, იმიტომ რომ განვითარება ძირითადად ყველაზე საკვანძო საკითხები არის 2 წლამდე. შემდეგ უკვე შეგვიძლია პატარ-პატარა დოზებით მივცეთ. თუმცა ერთი მეგობარი მყავს, რომელიც ძალიან აკონტროლებს მის ბავშვის და გაჯეტის ურთიერთობას, ნამდვილად ძალიან ცოტა დროს ატარებს და მანქანაში ვსხედვართ, საცობში მოვყევით და მოკლედ საათნახევარი გავაჭედეთ და ეს პატარა ბავშვი იძახის სრული სერიოზულობით. მე ვიცი ახლა რა უნდა ვქნათ, ცხადია ყველამ შეტრიალდით. უნდა მოვკვდეთ და ახლიდან დავიწყოთ. ანუ თამაშებში ხომ არის რომ რაღაც ერთ ეტაპზე ეს იყო მისი ყველაზე სერიოზული განცხადება, რაც უთქვას 4 წლამდე. კი მას ის დარწმუნებულია, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვკვდეთ და ეს ყველაფერი ახლიდან დავიწყოთ. ანუ ეს 4 წლის ბავშვმა ეს უკვე ესწოდა. სადღაც თამაშებში დარჩა, რომ შესაძლებელია. თამაშებს მივადეკით და არსებობს სხვადასხვა სახის თამაში, ძალიან შეიძლება და ასევე არსებობს მე რო ვუყურებ მეშინია ბევრი თამაშის. აი ამ დროს ანუ ადამიანს ანუ ბავშვს აქვს შესაძლებლობა ბერკეტი რომ ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს ვიღაცას, თავი მოაზროს მაგალითად და ყელი გამოღადროს და ანუ აი ეს რამდენად უარყოფითად შეიძლება ძალიან ბევრი კვლევა არის ჩატარებული თამაშებთან დაკავშირებით ცოტა ურთიერთსაწინააღმდეგო. ზოგი ამბობს, რომ თამაშები ახდენს გავლენას ბავშვის აგრესიულ ქცევაზე, ზოგი აბსოლუტურად საპირისპირო შედეგებს გვაძლევს და გვეუბნება, რომ არანაირი კავშირი არ აქვს თამაშებს და ეს ერთი ფაქტორი მხოლოდ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ცალსახად ვთქვათ, არის თუ არა ეს კავშირში და სხვა ბევრი ფაქტორი არის ისეთ, როგორი მაგალითად ბავშვის გარემო პირობები, მაგალითად სახლში როგორი სიტუაცია აქვს. ამიტომ გადაჭრით, რომ ვთქვათ, ბავშვს უნდა აუგზავნოთ ვიდეო თამაშები, არ არის. ანუ 97% ამერიკელების ბავშვების თამაშობენ ვიდეო თამაშებს. და რა სარგებლობა მოაქვს ამ ვიდეო თამაშებს თუ არა? გააჩნიათ ან ვიდეო თამაშსაც როგორია? ძირითადად ეს 97% თამაშობს აგრესიულს, კი ბატონო. და ასევე საკითხავია აგრესიულში რას გულისხმობთ? შეიძლება მანქანის ტარებაც აგრესიად ჩაითვალოს, როდესაც ანუ მანქანა უნდა გადაადგოს.
კი ბატონო. აგრესიული რეაქცია მამის კონფლიქტი არ შეიძლება აგრესია შეიძლება. ანუ ეს კვლევები არ არის მეთოდურად იმენად გამართული, რომ ცალსახად ვთქვათ რა შეიძლება იყოს რისკ ფაქტორი. აგრესიული რეაქცია შეიძლება ბავშვს კონდეს მაშინაც კი როცა უეცრად მივარდები და შეაწყვეტინებ ხო ამის ყურებას. ანუ ძალიან ეს იმდენად არ არის ჯერ კარგად ნაკვლევი და ასევე smartphone-თან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა ეს მაინც პირველი თაობა არის ჩვენი შვილები, პირველი თაობა არიან და გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ არ ვიცით როგორი ეფექტი შეიძლება იყოს. ამიტომ ჩვენ უნდა შევაფასოთ ის რისკები უფრო მეტად, რომელთაც შეიძლება მოგვიწიოს მომავალში გამკლავება. ანუ ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს, შეგვიძლია გავრისკოთ და მივცვეთ ბავშვებს თქვათ ეს smartphone და თქვათ რომ კი ბატონო, აი, კონდეს შენ და ნახოთ რა შედეგს გამოიღებთ, მაგრამ შეგვიძლია თქვათ ავირიდოთ ეს თავიდან და დავიზღვიოთ თავი. ზომიერებაში არის როგორ ზომიერებაში და უნდა გავაკონტროლოთ, მაინც ვიცოდეთ საფის კურსში, ხო, რას უყურებენ ჩვენი შვილები. ასევე კარგი გამოსავალი ამ ვიდეოებთან არის ის, რომ ჩვენც ჩავერთოთ ამ პროცესში. აი, ცოტა უფრო დასრულ ბავშვთან, თინეიჯერთან ვკითხოთ, აი რა მოხწონს ამ თამაშში, აი ხლა რა მოხდა, შენი აზრით ეს ასე რატომ არის, ანუ დავეხმაროთ ანალიზებაში. არა, რატო ჩვენ თვითონ აი უცხოელად თუ ვიქნებით ჩართულები შეიძლება ჩვენც მოგვეწონოს. ხო, ჩვენც მოგვეწონოს, კი ბატონო, და კრიტიკულად შეხედონ მათაც ამ პროცესს მთლიანად. ძალიან ბევრი თამაში არის საკმაოდ ისეთი ანალიტიკურიც, როგორც თქვენ ვთქვით, ხო? განმავითარებელი, კი ბატონო, ანუ ასე ცალსახად აკრძალვა, რა თქმა უნდა, გამოსავალი არ არის. თუმცა ერთ-ერთი თამაში სკოლაში როგორც საგანი შეიტანეს, სადაც შეგვიძლია ააშენო, არა, კომპიუტერული თამაში არის, სადაც ნებისმიერი ბავშვი შედის და იქ აშენებს თავის ხელით, ანუ სივრცეს და პერსპექტივაში მას აქვს შანსი რომ დაინახოს და კი, მაინკრაფტი, ნამდვილად. სწორედ სკოლის საგანია უკვე, ასე რომ არც ისე ცუდია ეს ჩვენი გაჯეტი, როგორც უკვე ჩვენი ცხოვრების ნაწილია, ამას ვერსად ვერ გავექცევით, უნდა შევეგუოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ დოზები და რა თქმა უნდა time management-ი არის აუცილებელი. კი ბატონო, უნდა იცოდეს ბავშვმა, რომ თქვა კვირის დღეებში შეიძლება კონდეს მხოლოდ აი 9 საათი, აი განსაზღვრულად 6-დან 7:30-მდე, მაგალითად შაბათ-კვირას მხოლოდ 1 საათი აქედან აქამდე და აუცილებელია რომ ჩვენც ვიყოთ მაგალითები ბავშვებისთვის. და კიდევ ერთი რაღაც ქართული მშობლები არ ითვალისწინებენ ყველა ანიმაციას და ფილმს ასაკობრივი ცენზი აწერია. ჯობია დავხედოთ რას უყურებს და მხოლოდ შემდეგ ჩავთვალოთ. რას გეუბნება ხოლმე შენი შვილი მობილოს რო აიღებ ხელში? აი ახლა მეც ავიღებ, თუ შენ არ დადება და მეც თამაშია. ბავშვებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთან ურთიერთობა. ჩვენ უნდა მივცეთ მაგალითი ჩვენ შვილებს ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა თამარ. ჩვენ მივცეთ მაგალითი ბავშვებს, ვაკონტროლოთ რას უყურებენ კომპიუტერში და ასევე არ ავუკრძალოთ მკაცრად. დიდი მადლობა. ეხლა გადავდივართ სულ ამ წუთას ფრანკფურტში იმართება პრესკონფერენცია. ჩვენ შანსი გვაქვს რომ პირდაპირ ეთერში ნახოთ რა ხდება იქ. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხდება ფრანკფურტში, უკვე მესამე დღეა წიგნის ბაზრობა მიმდინარეობს, სადაც საქართველოს მრავალფეროვანი დელეგაციაა წარმოდგენილი, კულტურის სამინისტრო, გამომცემლები, თანამედროვე ქართველი მწერლები, ყველა თავშეყრილია ფრანკფურტში და რაც მთავარია, წელს განსაკუთრებული დაინტერესება უცხოელი პარტნიორების მხრიდან, რადგან მომავალ წელს საქართველოს ოფიციალური სტატუსით, სპეციალური სტუმრის სტატუსით ესტუმრება ფრანკფურტს. ამიტომ ყველას აინტერესებს თუ რა პროგრამას წარადგენს საქართველოს, რით გააოცებს და მოხიბლავს მსოფლიოს, ზუსტად ამ კითხვას ამ წუთებში უნდა გაიცეს პასუხი. ახლა ფრანკფურტში იმართება პრესკონფერენცია, როგორც ნანიკომ აღნიშნა, უცხოელ ჟურნალისტებს ხვდება კულტურის მინისტრი, წიგნის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი და ქართულ-გერმანელი მწერალი ნინო ხარატიშვილი. პრესკონფერენციაზე უნდა გასაჯაროდეს 2018 წლის პროგრამა და აი ჩვენ ახლა ვუყურებთ ამ ყველაფერს პირდაპირ ეთერში. მსოფლიო მედია ახლა პირველად გაიგებს თუ რა შესთავაზებს საქართველოს 2018 წლის მსოფლიოს უდიდეს წიგნის ბაზრობას. რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, წარმატებები უსურვოთ ყველა იქ მყოფს და დარწმუნებულია რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვის ფრანკფურტის ფესტივალი. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, გაჯეტებით მხოლოდ არ იყო გატაცებული ახალგაზრდა რამას სილაგავა, მარიკა ბაკურაძე მას ესტუმრა მარტვილში, ყანას თოხნი და ეხმარებოდა სამეურნეო საქმიანობაში ოჯახს და საოცარი ისტორია უნდა მოვისმინოთ მსოფლიო ჩემპიონის, ასე რომ ყურადღებით უყურეთ ეკრანს.
რამა სილაგავა ახლა გინესის რეკორდის დასამყარებლად ემზადება, თუმცა მანამდე ჯობს მოვისმინოთ ის საოცარი და სრულიად დაუჯერებელი ისტორია, თუ როგორ გახდა 18 წლის სოფელ ბალდაში მცხოვრები ბიჭი ევროპის ჩემპიონი. 14 წლის ბიჭი მუშაობდა საკუთარ ეზოში, მეზობლების ყანაში. ეხმარებოდა დედას და მთელ დღეებს მეურნეობაში ატარებდა. იმდენი ნაშრომი გვაქვს მართლა, მე დედაჩემს, რავი, ნათოხნიც, ნაბარიც და რავი, შეშა მოტანა იყო რაღაც და ჩეხვა იყო თუ რაღაცა. რავი, ერთმანეთს ვეხმარებოდით და ასე ვაკეთებდით რა. პარალელურად კი ისიავლენდა სპორტულ ნიჭს, როგორც შეეძლო. სელკი ბავშვი იყო. სახში ახან. აქ ვითო და ეს, ზევით. ჭარო არის იქან ეს. იქ დახტებოდა და მე ვთქვი, კაცო, არ დაიხშე, 5 მეტრ არის მეთქი, მე სელკი ბავშვი იყო ნამედ. იმაცურვა არიცოდა, სადღაც კლდიდან ხდებოდა. თუ მარტო მუშაობდა რა, სახლის საქმეები, აქ შეშამოიპოვება მდინარიდან. დინარასაც წამოიღებს, ეგ უნდა ამოეთრია სახლში. მე სოფლის ბავშვებს ვაჭიდავდი და იმ ხელა ბავშვი დასცა ბეჭებზე, რომ მეთქი ეგ არის. თავარი ამბავი სანაძლეოდან იწყება, როცა მის გამორჩეულ უნარებზე მთელი სოფელი ალაპარაკდა. მე აღმოვაჩინეთ, რომ ბიძა ჩემი არის ჩამოსული და დრო ვიხელთე და დავენიძლავე, რომ მოდი ხა ბიჭს მოგიყვანთ, თქო, ვინც ახალხელზე 20 ჯიმანიას გაიკეთებთ 20 წამში, თქო. არ დაიჯერეს. დავნიძლავდით, რომ თუ გააკეთებ და მიხედავდა ბიძა ჩემი. მეგობარმა მოიგო და 13 წლის რამაზი ბიძამ გადაიბარა. მისი ახალი ცხოვრებაც ამ მომენტიდან იწყება. თბილისში გადმოსვლიდან დაიწყო დაუღალავი შრომა. 2 წლიანი ვარჯიშის შემდეგ რამაზ სილაგავამ საქართველოს პირველობაზე ჯერ მესამე ადგილი აიღო. შემდეგ კი ჩემპიონი გახდა. 2017 წელს თებერვალში ის საქართველოს სახელით ევროპის ჩემპიონატზე გაემგზავრა. Georgian Silagava with 4. ნახევარფინალში თურქი მეტოქისგან მან დარტყმა მიიღო. კადრებს პირდაპირ ეთერში უყურებდა დედაც. ტრამვის მიუხედავად ფინალში მან აზერბაიჯანელი ალიევი დაამარცხა და ოქროს მედალი mo'g'o. And a gold medal for Georgia. Ramaz Silagava. Probably going to have to go ice down his face after this. იმ მომენტში ისე ვიყავი, რომ კიდე არ მჯეროდა რა. მართლა არ მჯეროდა, რომ ვარ ევროპის ჩემპიონი და მე გავანალიზე ეს ყველაფერი, რომ რამოდენიმე დღის მერე რა, გავანალიზე, რომ ვარ ევროპის ჩემპიონი. ყველაზე პატარა ბიჭი წონით, სიმაღლით, წლოვანებით, მაგრამ ისე იმარჯვა იმ შეჯიბრებებზე, რომ რა ვიცი, მეტი არ შეიძლება ალბათ. ეს ყველაფერი არის 4 წელიწადში, რაც შევაგროვე. ახლა უკვე იცის, რომ ის არის ბიჭი, რომელსაც ჯადოსნურად გაუმართლა. თუმცა ისიც იცის, რომ ამ გამართლებას და ამდენ მედალს შენარჩუნება სჭირდება. სწორედ ამიტომ მისი ყოველდღიურობა ისევ სავარჯიშო დარბაზია. 3 წელი გადადო თავის თავზე, იმუშავა ძალიან ბევრი, ძალიან დიდ დარიგებებს იღებდა. არა მარტო მე ჩემგან, რა თქმა უნდა, ის ნაკრების მწვრთნელებიდანაც. ყველას ეძლევა შანსი ცხოვრებაში, მაგრამ რამაზის ეს შანსი არ გაუშვია ხელიდან და ბოლომდე მიიყვანა. ეს ცხოვრება, ეხლა რომელშიც ვარ, სპორტი მერჩევნია რა თქმა უნდა. ოჯახი მენატრება, მაგრამ ეს ჩემი გზაა რა. წარმატებები უნდა უსურვო და აი კიდევ ერთი ნათელი მაგალითი იმისა, რომ ბევრი ვარჯიში და ცოტა გაჯეტებით გართობა, აი ესე შედეგს იძლევა. მაგრამ ზოგის გაჯეტით ერთობა, მაგრამ ისიც ახსოვს წარმატებას. არა, წარმატება მინდა ვუსურვო ნამდვილად იმსახურებს რეკლამის დროა. რეკლამის დროს მოდი დაგპატიჟებთ ნიკოლოზ და თამთა ბარამბოს ახალი შოკოლადის ნაკრებზე. მარგარიტი რეკლამის შემდეგ კი ვისაუბრებთ მუცლის ღრუს დაავადებებზე და საყლაპავი მილის თიაქარზე. ეს თემა გვაქვს, სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდები დაგველოდეთ.
ეს იმედის დღე დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მუცლის ღრუს დაავადებების თვითმკურნალობა, ისევე როგორც ცნებაზე მიშვება არის ჯანმრთელობისთვის საზიანო. რა სიმპტომებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და ასევე რომელი პროფილის ექიმს უნდა მიმართოთ, ამ თემაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. ჩვენთან ერთად არის დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრის ქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი, ზოგადი ქირურგი ლაპაროსკოპისტი ქეთევან კრივიშვილი. მოკლედ ისეთი რეგალია გაქვთ და ისე გამოიყურებით, რომ ნამდვილად ახლა მაყურებელი აღფრთოვანებული იქნება. პირველი კითხვა მაქვს ასეთი: ცხოვრების არაჯანსაღი წესი რამდენად აისახება მუცლის ღრუს ფუნქციონირებას, ორგანოების ფუნქციონირებას? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ცხოვრების არაჯანსაღი წესი გარკვეულ პერიოდის შემდეგ აისახება ადამიანის ორგანიზმის მდგომარეობაზე, მათ შორის მუცლის ღრუს ორგანოების მდგომარეობაზე. არაჯანსაღი ცხოვრების წესი ძალიან ფართო მცნებაა, უფრო მეტად თუ ჩვენ ამას დავაკონკრეტებთ და ვიტყვით არასწორი კვების რეჟიმი, უშუალოდ კონკრეტულ გავლენას, რომელიც გამოვლინდება ამა თუ იმ დაავადებაში. ერთ-ერთი ესეთი ყველაზე ხშირი სტატისტიკურად რაც ხდება, ეს არის კუჭისა და 12 გოჯანაწლავის დაზიანებები, რომელიც მარტივი ლორწოვანის ანთებითი პროცესებიდან ღრმაწლულოვანი დაავადების ჩამოყალიბებამდე შეიძლება გაგრძელდეს. ასევე სტატისტიკურად ყველაზე ხშირად ხდება ნაღლის ბუშტის დაავადებები, ეგრეთ წოდებული ქოლეცისტიტი ან ნაღლის ბუშტის ანთება, ნაღველკენჭოვანი დაავადებების ჩამოყალიბება. ასევე წვრილი და მსხვილი ნაწლავის ძალიან ფართო სპექტრი არის ამასთან ასოცირებული დაავადებების, ეგრეთ წოდებული ენტეროკოლიტები. თუმცა მინდა საზოგადოებისთვის ესეთი ნათელი კუთხით დავანახო, რომ ეს არ არის შეუქცევადი პროცესები. თუ პაციენტი დროულად აღმოფხრის ამ არასწორ ჯანსაღი ცხოვრების წესს, ბუნებრივია ეს ყოველთვის არ მიდის რთულ პათოლოგიამდე, რომელიც უკვე ასოცირდება ქირურგიულ მეთოდთან და შეიძლება აი ამ ცვლილებით უკვე მარტივად დავამთავროთ ეს ყველაფერი. არასწორი კვება ახსენეთ, ეს აი უფრო კონკრეტულად რო უთხრათ მაყურებელს, ეს არის ღამე კვება, დილით საუზმის არ მიღება თუ აი ანუ რა თქმა უნდა ბევრი რამეა გათვალისწინებული. პირველ რიგში კვება უნდა იყოს დაბალანსირებული, იგი უნდა შეიცავდეს ცილების, ცხიმების და ნახშირწყლების პროპორციულ რაოდენობას. ასევე რა თქმა უნდა ჯერადობას აქვს მნიშვნელობა. მინიმუმ 3-ჯერ ანაბიანი უნდა იკვებებოდეს. კუჭის ზომიერად დიახ და კუჭის მოქმედების რეგულარობის თვით და ამ ხრივ რო პრობლემები არ იყოს, სასურველია ეს კვების საათები იყოს ერთი და იგივე. როგორც ბავშვებს ვაჭრობთ, როგორც ბავშვებს ზუსტად იგივე პრინციპით თუ გავაგრძელებთ ჩვენ ცხოვრების მანძილზე, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იქნება სწორი კვების კომპონენტში. მაგრამ გალტონ ქეთევან, თუ ჩვენ დავარღვიეთ არ ცხოვრობთ და არ გვაქვს ცხოვრების ჯანსაღი წესი და მოგვიხდა ექიმთან მისვლა, თქვენთან ტატიშვილის კლინიკაში რომელ ოპერაციას უკეთებთ, ანუ ლაპაროსკოპიას თუ ძველ ტრადიციული მეთოდით მკურნალობთ ადამიანებს? მოგახსენებთ, დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრში ფუნქციონირებს როგორც ღია, ასე ტრადიციული, ასე ლაპაროსკოპიული მეთოდით ოპერაციები, მკურნალობა. თუმცა ამ ორ მეთოდს ესე ერთმანეთთან დაპირისპირებაში არ განვიხილავთ. ყოველ კონკრეტული შემთხვევა განიხილება ინდივიდუალურად, რაც დამოკიდებულია პაციენტის ზოგად მდგომარეობაზე, ასევე დაავადების სპეციფიკაზე. რა თქმა უნდა, გვაქვს დაავადებები, სადაც უკუჩვენებაა ლაპაროსკოპია და ასეთ შემთხვევაში ღია ტრადიციულ ოპერაციებს ვაკეთებთ. სტატისტიკურად დაახლოებით 50% ჩვენს კლინიკაში ტარდება მუცლის ღრუს ორგანოების პათოლოგიებზე ლაპაროსკოპიული წესით. რამდენი ხანია რაც ლაპაროსკოპიული მეთოდი არსებობს თქვენ კლინიკაში? ანუ დაახლოებით მე-20 საუკუნის დასაწყისიდან ლაპაროსკოპიას ჰქონდა მხოლოდ დიაგნოსტიკური დატვირთვა. 80-იან წლებში გინეკოლოგიურ მანიპულაციების ცალკეული დეტალების ჩასატარებლად იქნა პირველად შემოღებული. აი 90-იან წლები დასაწყისი უკვე ითვლება, რომ დაიბადა ახალი ქირურგიული მიმართულება, ლაპაროსკოპიული ქირურგია, რომელმაც დროის უმოკლეს პერიოდში ძალიან ფართო აღიარება და საყოველთაო პოპულარობა მოიპოვა. ჩაანაცვლოს ქირურგიული ოპერაცია ლაპაროსკოპიული. განვითარებულ ქვეყნებში მუცლის ღრუს ორგანოების ოპერაციების 80-90% ლაპაროსკოპიული მეთოდით მიმდინარეობს. თუ ოპტიმისტური თვალით შევხედავთ, ლაპაროსკოპიული მეთოდის განვითარება უსასრულოა. ეს ბუნებრივია ტექნიკურმა პროგრესმა გამოიწვია. ალბათ გამოიწვევს კიდევ, მაგრამ დღეს აი ეხლა თქვენთან მოთხოვნა პაციენტების მხრიდან უფრო რომელი სახის ოპერაციაზეა? ლაპაროსკოპიულზე თუ ძველ ტრადიციულზე? იცით რა, პაციენტის მოთხოვნა ბუნებრივია ყოველთვის არის მინი-ინვაზიისკენ, ჩვენც ამისკენ ვართ მომხრეები, რადგან აქვს გარკვეული უპირატესობები ლაპაროსკოპიულ მანიპულაციებს. მინუსი არა, უკუჩვენება აქვს. უკუჩვენებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, თუ
პაციენტი არის მძიმე გულსისხლძარღვთა სისტემით დაავადებული, ასეთ შემთხვევაში მოგეხსენებათ ლაპარასკოპიული მეთოდის დროს მუცლის ღრუ იბერება აირით, მარტივად რო იყოს გასაგები. არა, ეს ოპერაციის დამთავრებისთანავე ეს პრობლემა აღარ არის, მაგრამ ოპერაციის მსვლელობის დროს შესაძლებელია ამან პრობლემა შეექმნას თუ აქვს გულის მძიმე დაავადება. ასეთ შემთხვევაში ჩვენ წინასწარ საზღვრავთ და ურჩევთ პაციენტს, რომ ასეთ შემთხვევაში ღია ოპერაცია ჯობია ლაპარასკოპიულთან შედარებით. ან კოაგულოპათიები თუ არის მძიმე სისხლის შედედების პრობლემა, ასეთ შემთხვევაში ლაპარასკოპიასთან შედარებით ღიას აქვს უპირატესობა. ორსულობის მესამე ტრიმესტრი, ანუ ფიზიკურად მუცლის ღრუ იმდენად საშვილოს ნუსაკ დაკავებული, რომ ვერ გავაკეთებთ ლაპარასკოპიას. სხვა ყველა დანარჩენ შემთხვევაში თუ კვალიფიციური ქირურგი ფლობს ამ მეთოდს, რა თქმა უნდა, ჯობია ლაპარასკოპია. დადებით მხარეებზეც ვისაუბროთ ლაპარასკოპიას. ძალიან დიდი არსენალი შეიძლება ჩამოვთვალოთ, უპირველეს ყოვლისა ნაკლებ ტრამულია. ანუ მცირე ზომის განაკვეთებით, პრაქტიკულად ოპერაციის შემდეგ 3 თვეში ნაწიბური არა აქვს პაციენტს, რაც ყველაზე მომხიბვლელია პაციენტისთვის. რაც შეეხება სამედიცინო ჩვენებას, განსაკუთრებით ქრონიკული დაავადებებით დაავადებულ პაციენტებში, მაგალითად შაქრიანი დიაბეტის დროს, სადაც ჭრილობის შეხორცება ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს. ასეთ შემთხვევაში პრაქტიკულად არა გვაქვს გართულება, იმიტომ მალე ხორცდება, არ ხდება ჭრილების ინფიცირება მისი მცირე ზომის გამო. ქირურგიულ თვალსაზრისით ღია ოპერაციების შემდეგ, როგორც წესი ვითარდება, როგორც წესი არა, მაგრამ ხშირად მუცლის ღრუს თიაქრები. ასეთ შემთხვევაში პრაქტიკულად არ ვითარდება, იმიტომ რომ პატარაა განაკვეთი. მე რეაბილიტაცია ბევრად მარტივია. ბევრად მარტივია, რა თქმა უნდა, რეაბილიტაცია მსუბუქია. ასევე მუცლის ღრუს შეხორცებითი პროცესები არ ვითარდება, რაც ქირურგიაში დღევანდელ დღესაც წარმოადგენს დილემას, იმიტომ ღია ოპერაციის მერე თუ განვითარდა ეს დაავადება, ზოგჯერ რამოდენიმეჯერ ჭირდება პაციენტს ოპერაციული ჩარევა, ლაპარასკოპიას ეს მინუსი არ გააჩნია. საკმაოდ ბევრი უპირატესობა აქვს. ჩვენ საუბრობთ მეთოდის უპირატესობაზე და ასევე მეთოდებზე, თუმცა საინტერესო ასევე რომელი პათოლოგია სტატისტიკურად გავრცელებული. სტატისტიკურად მუცლის ღრუს პათოლოგიებიდან ყველაზე ხშირი არის ნაღველკენჭოვანი დაავადება, ასევე საკლაპავის თიაქრები. სწორედ ეს დავაანონსეთ ჩვენ რეკლამამდე რომ ვისაუბროთ. დიახ, მოგახსენეთ, ან პირველი, ანუ ნაღველკენჭოვანი დაავადება ვახსენე, იმიტომ რომ პირველად ამ მეთოდის პოპულარიზაციას 1997 წელს ფრანგმა ქირურგმა შეასრულა პირველი ლაპარასკოპიული ქოლეცისტექტომია, რომელიც გახდა მსოფლიოში ამ მეთოდის პოპულარიზაციის საწყისი. ანუ ესე თორე რა თქმა უნდა, საკლაპავის თიაქრებს რაც შეეხება, სწორედ ეს გახნავთ ლაპარასკოპია ამ შემთხვევაში კურნალობის ოქროს სტანდარტი, ანუ იმდენად მარტივია ამ რთული დაავადების გადატანა ლაპარასკოპიული მეთოდით შესრულების დროს. ოპერაცია დაახლოებით საათი-საათნახევარს გრძელდება, პაციენტი 2-3 დღეში ეწერება კლინიკიდან და მაქსიმუმ 1 თვის განმავლობაში ეკრძალება მკვრივი უხეში საკვების მიღება. ანუ სანამ კარგად შეხორცდება და უბრალოდ ადაპტაციისთვის სჭირდება. ანუ ორი სიტყვით რომ გასაგები იყოს რა არის საკლაპავის თიაქარი, ამ დროს კუჭის ზედა ნაწილი, ანუ ფუნდუსი, გულმკერდის ღრუში ამოდის მუცლის ღრუდან, რაც შემთხვევათა უმრავლესობაში იწვევს საკლაპავის ქვედა სფინქტერის ფუნქციის უკმარისობას, ამიტომ კუჭის შიგთავსი ხშირად კუჭიდან ამოდის საკლაპავში და იწვევს საკლაპავის დამწვრობას, ეგრეთ წოდებულს ეზოფაგის ანთებით პროცესს. თვითონ ადამიანი ხვდება თუ კი მას თიაქარი აქვს, მას აქვს ესეთი ჩივილი, ძირითადად გულძმარვა, ბოყინი, ტკივილი ეპიგასტრიუმის არეში, რომელსაც უკავშირებს საკვების მიღებას, ასევე ფიზიკურ დატვირთვას და ჰორიზონტალურ მდებარეობას, რაც მთავარი, ანუ როგორც კი წვება ამ სფინქტერის უკმარისობის დროს კუჭის შიგთავსი გადმოდის საკლაპავში და ამ ჩივილის გამო მოგმართავს როგორც წესი. თუმცა აქვე დავამატებ, რომ ეს არ გახლავთ წმინდა ქირურგიული პათოლოგია, შემთხვევათა უმრავლესობაში პაციენტმა საკმარისია რომ მიმართოს გასტროენტეროლოგს, ჩაუტარდეს ის რუტინული კვლევები, რომელიც ამ დაავადების დასმაში და გადარჩება როგორც წესი გადარჩება ოპერაციას უბრალოდ რთულია ეს პროცედურა. არ არის რთული, მოგახსენებთ, ანუ ორი ძირითადი კლასიკური კვლევა, ეს არის გასტროსკოპია, ეგრეთ წოდებული ნათურის გადაყლაპვა, საზოგადოებისთვის რომ იყოს უკვე მარტივია. თუ აღმოჩნდა ენდოსკოპიურად საკლაპავის თიაქრისთვის დამახასიათებელი ნიშნები, ასეთ შემთხვევაში ვაღრმავებთ კვლევებს და ვატარებთ კუჭნაწლავის ტრაქტის პოლიპოზიციურ რენტგენო-კონტრასტულ კვლევას. ეს ნიშნავს სხვადასხვა პოზიციაში ჰორიზონტალურ და ვატრიალებთ, რომ განისაზღვროს უკვე თიაქრის ხარისხი და რეფლუქსის ხარისხი. ამაზე დაყრდნობით უკვე შეგვიძლია თქვა, ოპერაცია ჭირდება პაციენტს თუ მედიკამენტოზური მკურნალობა. გაბატონქენი და ბოლოს თუ შეგიძლიათ გითხრათ დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრის განსაკუთრებული პრიორიტეტი რა გახლავთ? დიახ, დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრში ყოველთვის ინერგება ქირურგიული მკურნალობის ინოვაციური მეთოდები, სწორედ ერთ-ერთი მანიშნებელი არის ამისა, რომ ოპერაციების 50% მეტი ტარდება ლაპარასკოპიული მეთოდით. ჩვენ ცენტრში ფუნქციონირებს პაციენტის უსაფრთხოების განსაკუთრებული სისტემა, ეს გულისხმობს მრავალდონიან სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს პაციენტის სიმძიმის მდგომარეობის განსაზღვრა და მართვას როგორც ოპერაციამდე, ასევე ოპერაციის დროს და პოსტოპერაციულ პერიოდში. ამ მიზნით ეს ყველაფერი ამცირებს ოპერაციულ
ჩარევასთან და ქირურგიასთან არსებულ გართულებების რისკებს, რაც პაციენტის სწრაფ და ხარისხიან რეაბილიტაციაში გვეხმარება. ანუ უნდა ვთქვა, რომ აქ ჩვენთან გარდა ლაპარასკოპიული მეთოდებისა, ღია ტრადიციული მეთოდით ტარდება როგორც ზოგად ქირურგიული პროფილის ოპერაციები, ასევე ონკოლოგია, მამოლოგია, გინეკოლოგია, ტრავმაორთოპედია, ფუნქციონირებს 24 საათიანი პოლიპროფილური სტაციონარი, როგორც მოზრდილთა, ასევე ბავშვთა განყოფილების სახით პედიატრია და ბავშვთა ქირურგია. ასევე სიმულტანური ოპერაცია. რა არის ეს მაყურებელს რა აქვს? სიმულტანური ოპერაცია ეს გულისხმობს ერთდროულად სხვადასხვა ორგანოს პათოლოგიის დროს ოპერაციის ჩატარება. სწორედ აი ლაპარასკოპის უპირატესობა. ანუ შესაძლოა თიაქარი და ნაღვლის ერთდროულად გავაკეთოთ, ანუ მუცლის ზედანახევარში, რომელშიც მდებარეობს ნაღვლის ორი ბრიგადა მუშაობს ამ დროს? ორი ბრიგადა მუშაობს. დიახ, ანუ უპირატესობა აქვს ლაპარასკოპიული მეთოდის გამო. ღიას შემთხვევაში ამაზე ყოველთვის თავს ვარიდებდით, რადგან განაკვეთი უნდა ყოფილიყო ძალიან დიდი მთელს მუცლის წინა კედელზე. ლაპარასკოპიის დროს 3-4 ნაჩხლეთი ჭრილობით შესაძლებელია მუცლის ღრუს სხვადასხვა ანატომიურ სივრცეში ჩავატაროთ სიმულტანურად, ანუ ერთდროულად ოპერაციები. თურმე რა ყოფილა სიმულტანური ოპერაცია, ესეც გავიგე. გასავარია დროზე უნდა მიხვიდეთ, რომ ოპერაციას გადაჭრით. და კიდევ ერთი მთავარი, რაც შეეხება დაზღვევას, როგორც საყოველთაო დაზღვევა, ასევე ტატიშვილის სამედიცინო ცენტრს აქვს ყველა სადაზღვევო კომპანიასთან ურთიერთობა. აი ეს არის დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრი წარმოადგენს ყველა კერძო სადაზღვევო კომპანიის პროვაიდერ კლინიკას, ასევე ჩვენ მონაწილეობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. შესაბამისად, პაციენტს ამოხრე პრობლემა არ აქვს, 24 საათის განმავლობაში შეუძლია მოგბართოს და გაუწევს. ძალიან დიდი მადლობა ალბათ ოკეთებას. მე ძალიან დიდი ინფორმაცია მივიღე, ესე იგი სიმულტანური ოპერაცია არ დამავიწყდება არასდროს. თან გასაგებიანაზე. რა თქმა უნდა, ეგ მნიშვნელოვანია გასაგებიანაზე. ახლა ვნახოთ დღის რეცეპტი და ვნახოთ როგორ გვასწავლის ნუცა ბაიაძე პურის ნივრით და მწვანილებით მომზადებას. ეს რეცეპტს წარმოგიდგენთ მაიონეზი ტრიჟელანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. პური ნივრითა და მწვანილებით საინტერესო, ორიგინალური და მარტივი მოსამზადებელი კერძია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 350 მილილიტრი წყალი, 500 გრამი ხორბლის ფქვილი, 1 ჩაის კოვზი მარილი, 1 ჩაის კოვზი შაქარი, 1 ჩაის კოვზი საფუარი, 20 მილილიტრი ზეთი, 5 ან 6 კბილი ნიორი, ნახევარი კონა ოხრახუში, ნახევარი კონა კინძი. თავდაპირველად უნდა მოვამზადოთ ცომი, რისთვისაც ნელთბილ წყალში გავხსნათ შაქარი, საფუარი და მარილი. აქვე დავამატოთ წვრილად დაჭრილი მწვანილი და გახეხილი ნიორი. დავაცადოთ 15 წუთი და შემდეგ გადავზილოთ ფქვილში. ვზილოთ ერთი მიმართულებით. როდესაც ერთგვაროვან მასას მივიღებთ, ზეთში ამოვავლოთ და 1 საათით დავასვენოთ. ამის შემდეგ, როდესაც ცომი კარგად ამოფუვდება, ერთხელ კიდევ გადავზილოთ და შეგვიძლია გავყოთ 3 მოგრძო ნაჭრად. ნაცნავის დაცვნის პრინციპით დავწნათ. შევდგათ ღუმელში და გამოვაცხოთ 180 გრადუს ტემპერატურაზე 25 წუთის განმავლობაში. პური ნევრითა და მწვანილებით მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ მაიონეზი ტრიჟელანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. დიდი მადლობა ნუცა ბაიაძეს და უნდა მოგახსენოთ, რომ რამდენიმე დღის წინ თბილისში გაიხსნა ივანე ბოკერიას სახელობის რეფერალური ჰოსპიტალი და ეს არის მესამე დონის პერინატალური ცენტრი. მაყურებელს რომ აუხსნათ, რას ნიშნავს ტერმინი პერინატალური? პერინატალური პერიოდი მოიცავს მუცლად ყოფნის 28 კვირიდან მშობიარობის პერიოდს და ახალშობილის პირველ 7 დღეს, ანუ როცა ყველაზე მეტი ყურადღებაა საჭირო. და თემაზე საუბარს უკვე განვაგრძობთ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარია გრიგოლ ახვლედიანი, ეს არის ივანე ბოკერიას სახელობის თბილისის რეფერალური ჰოსპიტალის სამიანო გინეკოლოგიური განყოფილების ხელმძღვანელი. მე ან გინეკოლოგი, მოგესალმებით ბატონო გრიგოლ. პირველი კითხვა არის ასეთი, რას გულისხმობს მესამე დონის პერინატალური სამსახური? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მივესალმებით თქვენს მაყურებელს და სრულიად საქართველოს. მესამე დონის პერინატალური ცენტრი გულისხმობს მაღალი რისკის ორსულების მომსახურებას, მაღალ კვალიფიციურს, მაღალ ტექნოლოგიურს. და ეს მოიცავს თქვენ აღნიშნეთ პერიოდს 28 კვირის ორსულობიდან
მშობიარობის ჩათვლით და მშობიარობის შემდგომ პერიოდს 7 დღის განმავლობაში. ანუ დედის ყველასახის გართულება ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ აქვს გართულება პაციენტს, ასევე გაჩენილი ანუ სპეციალური სამედი კომპლექსური დახმარება შედის თქვენს მესამე დონის დიახ. დახმარება შედის, მოგეხსენება ძალიან ბევრი რისკ ფაქტორი არსებობს, რამაც შეიძლება ორსულობის მიმდინარეობა გაართულოს. არსებობს ექსტრაგენიტალური პათოლოგიები, ანუ ორსულობასთან ცალკე ყოფი დაავადებები, რომლებიც ართულებს ორსულობის მიმდინარეობას, ამ პირიქით ორსულობა ამძიმებს ამ ექსტრაგენიტალური პათოლოგიების მიმდინარეობას და ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაღალ ტექნოლოგიურ, მაღალ კვალიფიციურ მომსახურებას. ამ მხრივ ჩვენი კლინიკა აღჭურვილია ყველაზე თანამედროვე მაღალ ტექნოლოგიური კვლევის საშუალებებით. არსებობს ლაბორატორიული სამსახური, რომელსაც აქვს უახლესი ანალიზატორები და ანალიზების სანდოობა უაღლესია ამ შემთხვევაში. არსებობს კვლევის საშუალებები, თქვათ, რადიოლოგიური სამსახური, კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტორეზონანსული კვლევა, ეხოსკოპიური კვლევა, რომლის მომსახურებაც 24 საათიან რეჟიმში. თუ კი პაციენტი არ იყოფება სტაციონარში, ნებისმიერ დროს შეუძლია მიაკითხოს და გაიკეთოს ყველანაირი კვლევა. ნებისმიერ დროს არის კატეგორია პაციენტების, რომლებიც ამბულატორიულად, რომელთაც უთარდებათ ამბულატორიულად მეთვალყურეობა, ეს უფრო ქალთა კონსულტაციის, ანუ ანტენატალური სამსახურის მეთვალყურეობის ქვეშ ხდება, არის მაღალი რისკის ორსულები, რომელთაც სტაციონარული მკურნალობა არ ესაჭიროებათ და გადიან მეთვალყურეობას ქალთა კონსულტაციის პირობებში. ესეთ შემთხვევაში მათ შეუძლიათ ამბულატორიულად ჩაიტარონ სათანადო კვლევები და თუ ჩნდება საჭიროება ესეთი პაციენტების, მაღალი რისკის პაციენტების ჰოსპიტალიზაციის, ესეთ შემთხვევაში ხორციელდება მათი რეფერალი და შესაბამისად ჩვენს სამსახურში. რაც შეეხება მესამე დონის ნეონატალურ მოვლაზეც რომ ბრძანა. რაც შეეხება მესამე დონის ნეონატალურ მოვლას, აქაც იგივე პრინციპია, რა თქმა უნდა, ყველა რთული და მძიმე ახალშობილი ხდება ამ განყოფილებაში. ეს მოსახლეობისთვის რომ გასაგები იყოს, ეს არის იგივე რეანიმაციული განყოფილება, რა თქმა უნდა, ახალშობილების 1500 გრამამდე ნაყოფი და 34 კრიტიკულად მცირე წონის ახალშობილები, 34 კვირამდე გესტაციის ახალშობილები და სხვა თანხლები დაავადებები. ანუ კლინიკა აღჭურვილია ნებისმიერი ტექნიკით, რაც კი ესაჭიროება ამ შემთხვევაში გაჩენილ პატარა ბავშვს ხო და დედასაც ცხადია. ყველა რესურსი არსებობს იმისთვის, რომ მაქსიმალური დახმარება აღმოუჩინოთ ახალშობილებს. ჩვენთან დაბადებული უკვე გვაქვს ამის გამოცდილება 650 გრამიანი. მაყურებელი არის რა 650 სადღაც ასეთია ბავშვი. დღეს ეს ბავშვი უკვე 2 კილო ნახევარია და საოცარი ამბავია. იზრდება და ვითარდება. ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება ესაა თქვენი კლინიკის, როდესაც გაჩნდება 650 გრამიანი და დღეს უკვე ჩამოყალიბებული ჯანმრთელი ადამიანია. ფაქტობრივად კლინიკას ასევე აქვს ანტენატალური მომსახურება, რაც სიმბოლურად გითხრათ, მე არ ვიცი რას ნიშნავს და ეს რომ კონსულტაცია ეს მოსახლეობისთვის უფრო გასაგებია რო ვთქვათ და სწორედ ეს ანტენატალური სამსახური გულისხმობს როგორც ფიზიოლოგიური ორსულების მონიტორინგს, ასევე აი ამ მაღალი რისკის. მაშინ თქვენთან არის ისეთი რამ, რაც არსად არ არის. მე მგონი ეს არის მშობელთა სკოლა. ამის შესახებ თუ გვეტყვით, რას გვასწავლით მშობლებს? ჯერ პირველ რიგში ფსიქოპროფილაქტიკური მომზადება, იმიტომ რომ განსაკუთრებით პირველი ორსულობა ქალისთვის საკმაოდ დიდი სტრესია და ესეთ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიურად რამდენად მზად იქნება დედობისთვის და ახალშობილის მოვლისათვის. რა თქმა უნდა, ეს არის რუტინული ლაბორატორიული კვლევები, რომლებიც უთარდება ორსულებს და ამის მეშვეობით ხდება მონიტორინგი. როგორც კი დგება გადახრა ნორმისგან, მაშინვე ვიწყებთ, ანუ ერთვება სტაციონარი და დროულად ხდება გამოვლენა ყველა პათოლოგიის და თავიდანვე ვიწყებთ ამ სიტუაციების მართვას.
მოკლედ მოვეზადეთ. შეეხება მინდა აღვნიშნო ჩვენი კადრები. დიახ. განყოფილება დაკომპლექტებულია მაღალკვალიფიციური კადრებით და აღსანიშნავია ის, რომ EVEX-ის ქსელს აქვს თავისი სასწავლო ცენტრი. დიახ. და გარკვეული პერიოდულად შეიძლება ითქვას უწყვეტად ხდება განათლება. როგორც საშუალო მედპერსონალის, ასევე ექიმების. ამაში რა იგულისხმება? ის ეროვნული და საერთაშორისო პროტოკოლები, რომლებიც განახლებადია, თითქმის ყოველ 2-3 წელიწადში ერთხელ განახლება ხდება ამ პროტოკოლების და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად ჩართულია ექიმებიც და ექთნებიც ამ პროტოკოლების ათვისების პროცესში და შემდგომ ხდება ამის დანერგვა უკვე პრაქტიკულ საქმიანობაში და აქედან გამომდინარე გართულებების რისკი მცირეა. ფაქტიურად ბოლომდე ამას მედიცინას პროცენტიანი არ არის. ვერ ავირიდებთ თავიდან, მაგრამ როდესაც გზამკვლევი არსებობს, როდესაც არსებობს გარკვეული სამოქმედო რუკა, გაცილებით უფრო ადვილია რთული სიტუაციების. ბატონო გრიგოლ, როგორც ვიცით, 16 ოქტომბრიდან თქვენ გეგმავთ აქციას, მოდით ამ აქციის შესახებ ვუამბოთ მაყურებელს. EVEX-ის ქსელი გეგმავს აქციას, კერძოდ ჩვენს კლინიკაში. ორშაბათიდან, ვინც ჩვენს კლინიკაში დაიბადება, ახალშობილი, ამ ახალშობილებს 1 წლის განმავლობაში, გარკვეული პერიოდულობით, ასაკობრივი, ასე ვთქვათ, ადებიდან გამომდინარე, ჩაუტარდებათ უფასო კონსულტაციები და ჩაუტარდებათ უფასო ლაბორატორიული კვლევები, რა თქმა უნდა, ექიმის შეხედულებისამებრ. ასე რომ ვინც აპირებთ მშობიარობას, მიგრძანდით, გელოდებიან ღია კარით და მთელი 1 წელი თქვენი ბავშვის კვლევა იქნება უფასო. მადლობა მომზადებისთვის. მოკლედ. ძალიან მოკლედ. აქ ჩემს კოლეგა მისაუბრა ლაპარასკოპიულ ოპერაციებზე, ჩვენთან გინეკოლოგიური განყოფილებაც ფუნქციონირებს და ასევე ტარდება ყველა სახის გინეკოლოგიური ოპერაციები, მათ შორის ენდოსკოპიური, ანუ ეს არის ჰისტეროსკოპიები და ლაპარასკოპიული ოპერაციები. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი იყო დღევანდელი დღე და სამწუხარო ინფორმაცია რომ დავიწყეთ ჩვენ დღევანდელი გადაცემა არის სილამაზის სიმბოლო ჩემთვის შვენიერების ნიმუში ქალბატონი ლიკა ქავჟარაძე გარდაიცვალა ჩვენ უსამძიმრებთ მას მის ოჯახს და არ ვიცი 30-მდე ფილმი რომელშიც ლიკა ქავჟარაძე მონაწილეობდა ხატებასავით დარჩება ქართულ კინემატოგრაფში ახლა ჩვენ ხედავთ სხვადასხვა ფილმებს პეპელა ნატრის ხე სხვადასხვა ფილმები რომელიც განსაკუთრებულად გვიყვარს როცა აყვავდა ნუში და არ ვიცი რომელი ერთი შეიძლება გაიხსენო მთავარი არის ერთი რომ ესეთი ლამაზი ქალბატონი ყავდა ქართულ კინოს და დღეს უკვე აღარ არის ის ჩვენთან ერთად აღმოჩნდა რომ ჩვენ ყველას გვიყვარს ერთი ქალი ასე დავიწყეთ გადაცემა ეს სოციალურ ქსელში ამოვიკითხეთ და სწორედ ეს ფრაზა დაწერა წლევანდელი საბას ლაურეატმა რუსუდან რუხაძემ და არის წარმატება და ბედნიერება რომ საქართველოს ყავდა ასეთი სილამაზე რომელსაც დრო დაინდობს და აუცილებლად ყოველთვის დარჩება ჩვენს მეხსიერებაში რომელმაც ლეონიძესთან ერთად შექმნა მარიტას მშვენიერება მე მგონი გადამეტებული არ არის ეს გამონათქვა მოკლედ გემშვიდობებით ხვალამდე არ ვიცი ეს უსაუბრობთ რა ლამაზი იყო ლიკა რა ლამაზი იყო მე მინდა მის პიროვნებასაბაზე თქვა რომ ის არაჩვეულებრივი ადამიანი გარდა მისი ფიზიკური სილამაზისა და ძალიან ცუდია რომ მან ბოლომდე ვერ მოახერხა რეალიზაცია თავის ის ამბობდა რომ სამწუხაროა მე დედა ვერ მივატოვე და შვილი თავის დროს და საბოლოოდ მე დავრჩი მარტო გემშვიდობებით ხვალამდე დაელოდეთ ქრონიკას 2 საათზე დროებით